ვაკეთებთ შვილი ხა დამაცხადე. მოკლედ მე და ვაჩე ვაკეთებთ ეხლა ატმის პეროგს. ვაჩე როგორც ყოველთვის მიწევს კომპანიონობას, ჯერ დამაცხადე, მოკლედ გავტეხოთ. და მე რე ამ ხარები კარგი. Thank you.
გამოცხადებული მაგ ბუმატებთ. ახსენ ხას ყველა. აი რა ამ ზე ვაკეთებთ ვანილი. მეორეც მე გავუკეთებ. ეს არ არის ვანილი, მიცვერებე. მეორეც გავუკეთებ, მაშინ სტანდარტი იყო. აი ეს რომ დაგაკეთე. აი ესე. დაჭირაგებს. და ჩავასხად გააქტიურებული მაწონი. აი ესე. ვაჩე ხლა ის რომ იმას სიზამს ნახე, რო გაიხსნება კარგად, მე რე მოგცემ, თორე ეს შეიძლება გამიფასდეს. გაიხსნა? გაიხსნა? გაიხსნება, აბა საწა. გაიხსნა. კიდე უნდა დედო. კიდე უნდა. ჯერ შემოურია, მე რე მოურებ. მოიცადე? ნახე ეს. ცოტა ფქვილი მასაც უნდა მოვაყაროთ ატამი რო გვაქვს გვინი რო სისველე ძალიან სველი რო არ გამოვიდეს სამი ძირზე არ მიიყოს ცოტა პლარ ჩავიდეს ამაში და მე რო ჩავასხამთ ტაფაში დედო ზემოდან მოვაყარ ჩუაშიც მოვაყაროთ და ზემოდანაც მოვაყაროთ ატომები კარგი დე მოიცადე ახლა მას მე მოურებ და მე სანამ ატმებს და იმას გავამზადე, მე შემოვიდე, კარგი? არა, მე მარ. მე წერტი წამიაბადე და. გაიხსნე? მოიცადე და ერთი წამი ცოტა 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 და ცოტა ცოტა და ცოტა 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 ცოტა. მომაცი? მომაცი. გაიხსნე, მე ცოტა ხსნა კარგი და მოგცე. მომაცი. აი მოგეცე. ეს არა მოცემა. მე მაგონდა სამიყარო ძირს კაკინა დამიგნიო. ახლა ცეთა. აი ეს სამა კატამი გამზადებული მოვაკნე ცოტა. ვიცი რომ ძალიან სველი არ გამოვიდეს და დაგრძელებ ძირზე. შენ ფრთხილად იყავი მაგასთან არ გადმოგივარდეს ვაჩე. ესმის.
ხილად იყავიდე. ხილად, ვაჩიტო, ხილად. ნელა, ეხლა ძალიან აუჩქარი უკვე. ნელას რო გეუბნებ, მაშინ უნდა ქნა ნელადე. ჩვენი ტახასა და ის შუაშიც რო იყოს, თავიდანაც რო კონდეს, ხოდე? ატმები მოვაყაროთ ალადანაკ. მას მომაყარავენა დე. ხელებს ზედნო ისმე, მე ხარ გამოიწვია დაწწელი. ძალიან ბევრი არა, ნახე, უნდა გაანაწილო აქეთ იქით, ვაჩე, ერთ ადგილას არ უნდა დახვალდეს ამდენი. ერთეთილები ჩავდო კოჩავდე. ნახე, ახლა ზემოდან დავასხათ და დანარჩენი ზედ. კოჩა, მაგარი ბიჭი ხარ ძალიან შენ. ილოთ კარგად ხელგან რო იყოს, კარგი? კარგი. ა, მაგარი ბიჭი. ზედ, ვაჩე, ზედ ნუ ისმევ. ნახე, მეც ხომ აქ ხელში მარ ზედ ხო არ ვისმევ თანაც მე. ზე არ წაიისო, მე დაგბან ხელს. არ წაიისო, გესმის? გავაკეთეთ გემრიელი ატმის პეროგი. ხო შეჭამ მე? ვაჩე, რა გითხარი? ზედ, აი ხო ჩადებს, შე აღარ მინდა შენ დახმარება. შენ ჩემი ლაპარაკი არ გესმის? ჩადი ახლა დაიბანე ხელები და შეგიძლია ითამაშო. არა. აბა, დე ზედ რატო ისმევ ტანსაც მე? რამდენჯერ უნდა გამოიცვალო დღეში? აღარ წაისმევ. რაღაც წაისმევდე უკვე გადაჭრიან. მასწრებს. ვინგან? შენ ასწრებდე კარგად. ძალიან კარგად მასწრებს შენ. აი სადაც არ არის ხორნა. ახლაჩე, ერთ ყურში უშვი მე და ზედ ეს მის დედას ლაპარაკში. დედა დახტა. არა, ეს დაუჭრელი იყო სანამ და ეგ არ დაადო. ცოტა ბევრი და დავანაკუწეთ. ნაკუწები გავაკეთეთ, ხო ბევრის? გაზი უკვე გახურებული გვაქვს და ეხლა შევდებთ მე და ვაჩიტო ჩვენს ატმის პეროგს. ხელი გადავიბანე და გაჩერეთ, როგორ მოიყურება. ჩვენი ატმის პეროგი. შევდგამთ მოცივა. შევდგამთ უმელში და გამოვაცხობთ. აი ვაჩე, გაჩვენებთ ხალხო უმელში, როგორ ჩანს. აი ეს კოჩა.